კახეთის რეგიონის მაცხოვრებლებს რეგიონიდან გაუსვლელად შეუძლიათ ჩაიტარონ კიბოს სკრინინგი. თელავის რეფერალური ჰოსპიტალი, ახმეტის ჰოსპიტალი, ყვარელის ჰოსპიტალი და თელავის ამბულატორიული ცენტრი კახეთის მოსახლეობას თავაზობს ჩაერთონ კიბოს სკრინინგის პროგრამაში და ჩაიტარონ პროსტატის სწორი ნაწლავისა და საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგი. მოგეხსენება თელავის რეფერალურ საავადმყოფოში დაწყებული არის სკრინინგები პროსტატისა და მსხვილი ნაწლავის ავთვისებიანი სიმსივნეების დროულად გამოსავლენად. ეს საკმაოდ აქტუალური პრობლემაა დღევანდელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში. ამიტომ ეს სკრინინგი არის გარკვეული პროგრამების მიერ დაფინანსებული, მოსახლეობისთვის არის უფასო, განსაზღვრული ასაკობრივი ჯგუფებისათვის კეთდება ყველანაირი კვლევა ამ დაავადებისთვის. მოუწოდებთ უბრალოდ მოსახლეობას დროულად ჩაეტარონ ეს სკრინინგი, რამე თუ დროულად დაფიქსირება ნებისმიერი დაავადების, მითუმეტეს ავთვისებიანი სიმსივნეების, საკმაოდ მიზანშეწონილია როგორც მკურნალობის შემდგომი ტაქტიკის არჩევისთვის, ასევე თვითონ პაციენტის საუკეთესო მდგომარეობის მისაღებად, კიდევ ოპერაციული ჩარევა იყოს, კიდევ რამე მედიკამენტოსური მკურნალობა. საკმაოდ გახშირებული არის ორივე დაავადება, როგორც პროსტატის ავთვისებიანი სიმსივნეები, ისევე მსხვილი ნაწლავის სიმსივნეები. კახეთის რეგიონის მაცხოვრებლებს ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით საშუალება ექნებათ კიბოს სკრინინგი სრულიად უფასოდ ჩაიტარონ. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით გამოვლენილი ავთვისებიანი ონკოლოგიური დაავადებათა შემთხვევის მესამედის პრევენცია შესაძლებელია. კიბოს პრევენციის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება მოსახლეობის დროული სკრინინგი და სწორი დიაგნოსტირებაა, რაც ხელს უწყობს ადრეულ სტადიაში აღმოჩენილი ონკოლოგიური დაავადებების განკურნებას. კახეთის რეგიონის მაცხოვრებლებს რეგიონიდან გაუსვლელად შეუძლიათ ჩაიტარონ კიბოს სკრინინგი. თელავის რეფერალური ჰოსპიტალი, ახმეტის ჰოსპიტალი, ყვარლის ჰოსპიტალი და თელავის ამბულატორიული ცენტრი კახეთის მოსახლეობას თავაზობს ჩაერთონ უფასო სკრინინგ პროგრამაში და ჩაიტარონ ძუძუს, საშვილოსნოს ყელის, პროსტატის და სწორი ნაწლავის კიბოს სკრინინგი. მოსახლეობას საშუალება ეძლევათ ასაკობრივი ჯგუფის გათვალისწინებით კიბოს სკრინინგი ჩაიტარონ სრულიად უფასოდ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით დიაგნოსტირებული ონკოლოგიური დაავადებების მესამედის პრევენცია შესაძლებელია. სწორედ კიბოს სკრინინგი იძლევა საშუალებას მოხდეს პრევენციული ღონისძიებების გატარება აღნიშნული დაავადებების, რაც გვაძლევს საშუალება ადრეულ სტადიაზე გამოვლენილი დაავადებების სწორი დიაგნოსტირების და მკურნალობის. ამიტომზე განხორციელდება ამ 4 დაწესებულებაში კიბოს სკრინინგის პროგრამა და შემდგომ დამატებით მოხდება, რა თქმა უნდა, ჩართულობა ოჯახის ექიმების. საშვილოსნოს ყელის კიბო ბოლო წლებში ძალიან გახშირდა, ამიტომ რეკომენდირებულია საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, ეს კვლევა ტარდება მთელ მსოფლიოში, მოიცავს ქალებს 25 წლიდან 60 წლის ჩათვლით, ვინაიდან კიბოს გამოვლენის შემთხვევაში საჭიროებს მაშინ სპეციფიკურ მკურნალობას. კახეთის მოსახლეობა საშუალება აქვს წინასწარი ჩაწერით დაჯავშნოს ექიმთან ვიზიტი ნომერზე 2 55 05 05.